ეს არის სწორი გზა. თუ ივანიშვილი ამას არ გააკეთებს, ამას გააკეთებს შემდეგი დემოკრატიული ხელისუფლება და ეს სამარცხვინო ნაბიჯი ვერ გადაარჩენს ივანიშვილის რეჟიმს, ის იქნება დამარცხებული დემოკრატიულ არჩევნებში, მიუხედავად რეპრესიებისა და მიუხედავად ძალადობისა, თუ რა თქმა უნდა, რაღაც მინიმალური ჩარჩოებიც კი იარსებებს ასეთი არჩევნების. თუ ეს ჩარჩოები არ იარსებებს, მაშინ ძალიან სარისკო გზაზე დადგება თვითონ ივანიშვილი და მისი რეჟიმი. მაგრამ მე მგონია, რომ ეს მოხდება კონსტიტუციური და მშვიდობიანი დემოკრატიული გზით. მადლობა. გიგა ბოკერია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ყალი მომწყურდა. რაღაც ხმა მომესმა ეზოდან. ტელევიზორი გამოვრთე. პროსტამოლ უნო აწესრიგებს პროსტატის გადიდებით გამოწვეულ შარდვის პრობლემებს. პროსტამოლ უნო აღარ გჭირდება თავის მართლება. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თქვენმა ძმამ ბზინვარება დაკარგა? დროა იმოქმედოთ. ინოვაცია შვარცკოფისაგან. შაუმა კრისტალური ბზინვარება თხევადი მიკროკრისტალებით. ის ღრმად აღწევს თმის სტრუქტურაში და ანიჭებს მას შეუდარებელ ბრწყინვალებას 24 საათის განმავლობაში. სიახლე, შაუმა კრისტალური ბზინვარება. შვარცკოფი, პროფესიონალთა გამოცდილება თქვენი თმისათვის. სიყვარულის ფერი. ბუნების ფერი. დაპირების ფერი. ბედნიერების ფერი. თავისუფლების ფერი. ბეტიკის ფერი, მაღალი ხარისხის ფერი. მხოლოდ სალონშია ხელმისაწვდომი ნატურალურ ზეთებზე დამზადებული საღებავი. პირველად, სიოსი Oleo Intense-ი, მდგრადი საღებავი აქტივატორის ზეთით, რომელიც მაქსიმალურად ეფექტურს ხდის საღებავის მოქმედებას. ინტენსიური ფერი, რბილი თმა და 90%-მდე მეტი ბზინვარება. და რაც მთავარია, სიოსის შეძენა შემიძლია ჩვეულებრივ მაღაზიაში. სიოსი Oleo Intense-ი, თმის პროფესიონალური ღებვა უკვე ხელმისაწვდომია. ხორბლის ცოცხალი ლუდი პირდაპირ ბავარიის სამეფო ოჯახის სასახლის სარდაფებიდან. ბავარიის პრინცის რეცეპტით მოხარშული სამეფო ლუდი უკვე საქართველოშია. Kaltenberg, Royal Bavarian Beer. ერთი ბარამბო ცხრა ძმამ გაიყო. ბარამბო შექმნილია გაზიარებისთვის. GPS-ი წარმოგიდგენთ ელფს, რომელიც გიმარტივებთ ბავშვებზე ზრუნვას და გთავაზობთ პილოს ბავშვთა იტალიურ საფენებს 20%-იანი ფასდაკლებით. და რითი სუნთქავ შენ? კერამიკული გრანიტი 15 ლარი და 99 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. შეიძინეთ ელიტ ელექტრონიკსში კონდიციონერი 699 ლარად და შეიქმენით სასურველი ამინდი თქვენს სახლში. დღისითაც და ღამითაც. საზაფხულო აქცია. რეზიდენციები წყნეთის კაკლებში 650 დოლარიდან. სანსიტი 577 198 198. მხოლოდ ელიტ ელექტრონიკსში ბოშის ტექნიკა დიდი ფასდაკლებით. დაზოგე 200 ლარი და შეიძინე 7 კილოგრამიანი სარეცხი მანქანა 859 ლარად, ან მაცივარი 899 ლარად. სოფელში ჩასვლისას ყოველ დილას ვდგებით მსუბუქად და ხალისიანად. იმიტომ რომ გვაქვს კარგი ჩვევა. ყოველ დღე ვსუნთქავთ სუფთა ჰაერს. ყოველ საღამოს კი ვსვავთ კეფირს. კარგი ჩვევები ქალაქშიც სასარგებლოა. კეფირი სოფლის ნობათი, სასარგებლო ჩვევა ყოველი საღამოსთვის. Coca-Cola წარმოგიდგენთ ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობის ახალი ალბომის პრეზენტაციას. 7 ივნისი, ფილარმონია. ბილეთები იყიდება ფილარმონიის სალაროებში და ბილეთები ჯიზე. იყავი ვივუშჩის ერთგული. მიიღე სესხი ჩვენთან და ისარგებლე მზარდი 20%-ამდე ფასდაკლებით ყოველი მომდევნო სესხის საკომისიოზე. ვივუშჩი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. ეს სვიტერზე უფრო მეტია. ეს ის სურნელი და კომფორტია, რომელიც მე ძალიან მომწონს. გამოიყენეთ ლენორი ქსოვილის გამაძლიერებელი, მიიღეთ გასაოცარი სურნელი და სინაზე და ისიამოვნეთ სარეცხით, რომელიც შთაბეჭდილებას მოახდენს თქვენს მეზობლებზე. კაცმა გარეცხა ეს? ლენორი, უფრო მეტი ვიდრე სარეცხი. როცა საზღვარგარეთ მიდიხართ, თან მხოლოდ ის უნდა წაიღოთ, რაც აუცილებლად გჭირდებათ. საძიებო სისტემა. სოციალური ქსელები. GPS რუკა. კიდევ ელექტრონული ფოსტა. ერთი სიტყვით მობილური ინტერნეტი. თან ეს ყველაფერი დაუჯერებელ ფასად, მხოლოდ 2.5 ლარ წუთში. წაიღე მობილური ინტერნეტი როუმინგში. აირჩიე სასურველი ინტერნეტ-პაკეტი ყველაზე დაბალ ფასად და გამორიცხე ზედმეტი ხარჯები. ჯიოსელი, მობილური ინტერნეტი მობილური თაობისთვის. საღამოს ეთერს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის გზავნილების აქცია. მიიღეთ ან გაგზავნეთ ნებისმიერი სახის ფულადი გზავნილი სამჯერ და მიიღეთ 5 ლარის სასაუბრო დრო საჩუქრად. საღამოს ეთერის სპონსორია ალტასა და OK-ის უნიკალური შესაძლებლობა. შეამცირეთ მოწევა დღეში 1-დან 5 ღერამდე და დანაზოგით აირჩიეთ ნებისმიერი კატეგორიის ტექნიკა ალტასა და OK-ში. საღამოს ეთერის სპონსორია სამშენებლო კომპანია GDG. სახლი, რომელიც ჯერ არ უნახავს თბილისს. აბაშიძის 70. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი მთიელი. მზადდება ქართული ველური სვიის გამოყენებით. საღამოს ეთერს წარმოგიდგენთ ჯეოსელის როუმინგი. იმოგზაურეთ საზღვარგარეთ ნომრის შეუცვლელად ყველაზე იაფად, მხოლოდ 25 თეთრად. დაუვიწყარი გემო, ევროპული ხარისხი. საღამოს ეთერის სპონსორია მაიონეზი ოლკომი კამის არომატით. ეს არის კურიერი 9 საათზე. სოფელ მლაშეს მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. რამდენიმე საათის წინ აქ ძლიერი სეტყვა წამოვიდა, რომელმაც ადგილობრივები უმძიმეს მდგომარეობაში ჩააგდო. მდგომარეობას ისიც ამძიმებს, რომ სეტყვა აქ რამდენიმე დღის წინაც იყო, თუმცა ხელისუფლებამ სათანადო გაწმენდითი სამუშაოების ჩატარება ვერ მოასწრო და ახლა სიტუაცია კიდევ უფრო გართულდა. ჩვენი კორესპონდენტი თამთა დოლენჯაშვილი გვერთვება მლაშედან და გვეტყვის რა მდგომარეობაა ამ დროისთვის სოფელში. სულ რამდენიმე წუთის წინ გადაიღო ძლიერმა წვიმამ მცხეთის რაიონში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ აღდგომიანტკაში, სადაც მთლიანად დატბორილია გზის სავალი ნაწილი. ეს გზა კონკრეტულად კი დამაკავშირებელია როგორც ბაზალეთთან, ასევე გუდაურთან და ყაზბეგთან. მთლიანად არის დატბორილი ადგილობრივ.